დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემოყურებლებო, დღეს 23 ივნისია, ორშაბათი ეთერში ერთსულნების დილა კახამქიაშვილთან და სოფიო კუჭავასთან ერთად. ყველას მშვიდობიან და ბედნიერ დღეს და სამუშაო კვირას გისურვებთ. ყველას მოგესალმებით, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად იწყებთ დილა, სამუშაო კვირას, რა თქმა უნდა, ნაყოფიერ დღეს და წარმატებულ ნაყოფიერ კვირას გისურვებთ ყველას. მოკლედ შევეცდებით რომ სასიამოვნო წარიმართოს თქვენთვის ჩვენი გადაცემა და ტრადიციულად საინტერესო თემები მოგესმენინოთ დილიდან და შემოგთავაზოთ. მანამდე კი საეკლესიო კალენდარი მოვისმინოთ და იმ წმინდანებზე შევიტყოთ, რომელსაც დღეს საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია იხსენიებს. 23 ივნისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს თამარ აღმსარებელს, მარჯანიშვილს, წმინდა მღვდელმოწამე ტიმოთეს, პრუსიელ ეპისკოპოსს, წმინდა მოწამეებს ალექსანდრეს და ანტონინა ქალწულს, ღირს თეოფანე ანტიოქიელს, წმინდა ბასიანეს, ლავდიელ ეპისკოპოსს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გილოცავთ ყველას დღევანდელი წმინდანების სცენებას, განსაკუთრებით სასიხარულოა თამარ მარჯანიშვილის სცენება. რამდენიმე წლის წინ შერაცხა საქართველოს წმინდა სინოდმა თამარ მარჯანიშვილის წმინდანად, მას ძალიან მძიმე ცხოვრება ჰქონდა და დღეს მის ხსენება ყველას ულოცავ, ყველა თამარს და მარჯანიშვილი მის მოგვარეებისთვის ნათლისავის მის დამომავლებს განსაკუთრებით ცხადია. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, რამდენიმე წუთში შემოგვერთება პირველი მოძღვარი და ძალიან ისეთი ფიქრობ აქტუალური მნიშვნელოვანი თემა იქნება. სასაუბრობთ ბავშვების აღზრდაში დაშვებული შეცდომების შესახებ. ამ თემაზე გვესაუბრება ჩვენი სტუმარი, ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით თავაძე. გენერალ გიორგი კვინტაძის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის მისაღები გამოცდებისა და სიახლეების შესახებ ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში სტუმრებთან ერთად. ქუთაისიდან გვეწვევიან მაია გაბუნია, გენერალ გიორგი კვინტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის დირექტორის მოადგილე სასწავლო დარგში და მეორე სასწავლო კურსის კადეტი გიორგი გვრიტიშვილი. საოპერო მუსიკის პოპულარიზაცია რეგიონებში. ასე ქვია პროექტს, რომელშიც ოპერის სოლისტები მონაწილეობენ. საღამოების შესახებ ნინი გელაშვილი დაინტერესდა და ნახოთ სიუჟეტს და უფრო მეც გავიგებთ ამ ფიქრობ მართლა ძალიან სასიამოვნო იდეის შესახებ. იოენსუს აღმოსავლეთ ფინეთის უნივერსიტეტმა მართლმადიდებლური საეკლესიო მუსიკის მე-11 საერთაშორისო კონფერენციას უმასპინძლა, რომელშიც გალობის უნივერსიტეტის საბაკალავრო პროგრამის სტუდენტები მონაწილეობდნენ და თემაზე სასაუბროდ გადაცემის დასკვნით ნაწილში შემოგვიერთდებიან გალობის უნივერსიტეტის დეკანი, ასოცირებული პროფესორი ბატონი ზურაბ წკრიალაშვილი და სტუდენტები გვანცა მაისურაძე და ანა თანდილაშვილი. და ახლა ამინდის დროა. ვისაც სიცხე არ უყვარს, მათთვის კარგია. ვისაც სიცხე გიყვარს, გრილა. მოკლედ ნახოთ დღის განმავლობაში შეიცვლებათ თუ არა ამინდოთ, დარჩება ნალექიანი ამინდი და გავიგოთ, როგორ უნდა მოემზადოთ დღეს თბილისში და მთელ საქართველოში ამინდისთვის.
დილამშვიდობისა ყველას მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ ერთლოვნების დილას და პირველ სტუმარს წარმოგიდგენთ ყოველწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით თავაძე. დილამშვიდობისა მამაცეთ მადლობა სტუმრობისათვის. ბავშვების აღზრდაში დაშვებული შეცდომები ეს ისეთი თემაა, რომელიც ალბათ ყოველთვის მნიშვნელოვანია საუბარი. აღზრდა და გაზრდა ეს ორი განსხვავებული აბსოლუტურად საქმე და ქართული ენა ყოველთვის რაღაც კარგად მიანიშნებს ხოლმე ეტიმოლოგიურადაც კი. თქვენთვის ეს თემა რა თქმა უნდა ახლოა როგორც მოძღვარი და როგორც თავის დროზე პედაგოგიც, ასე რომ იცით ბავშვებთან ურთიერთობა და აი როგორ დაიწყებდით და რა აქცენტებს გააკეთებდით მამა დავით, სად არის ის შეცდომები, სადაც ჩვენ ნუშებთ. რო ავიღოთ ასე ალბათ ყველა მშობელს უნდა რომ განსაკუთრებული ზრუნვა გამოიჩინოს, მისი შვილი საუკეთესო იყოს, თუმცა რაც ჩვენ გვინდა ხანდახან შეიძლება არასწორი იყოს. რა თქმა უნდა. ჩვენ ადრე ვისაუბრია ამ საკითხთან დაკავშირებით. მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და დღევანდელ დღეს რა თქმა უნდა პრობლემაა ზოგადად ეს დგას საზოგადოებაში ეს პრობლემა და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მიმართულებით შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ შევესწრებით დღეს რომ აი ძირითადი საკითხები მაინც გამოვყოთ. რაც თუნდაც იმ მცირე გამოცდილები დამიგროვდა, რაც ბავშვებთან ურთიერთობაში მქონია დღესაც ვთქვათ ურთიერთობა მაქვს სამრევლო სკოლაში, სამრევლოში. ბავშვებთან სკოლაშიც გვაქვს ჩვენ საპატრიარქოს პროგრამა არის ასეთი, რომ სხვადასხვა სკოლებში. რომელ კლასებში ასწავლეთ თქვენ? ყველა კლასში ასწავლეთ პირველიდან მე-11-ში, ოღონდ თავიდან აზერბაიჯანის სკოლებში, მე რა მნიშვნელობა აქვს ბავშვია. ხო, აი როგორ ერთის გამახსენდა ახლა ცნობილი სახელმძღვანელი არის ანა ბიკოვა არის ასეთი ავტორი აღწერს დედაშვილის საუბარს, დედა ეუბნება შვილს, რომ შვილო წამოჩქარა სახლში. რატომ ცივა? ეკითხება ბავშვი. არა, შენ გშია. და ბავშვის აი გაოცებული თვალები. ხო, აი ამით აი თითქოს ყველაფერი ნათქვამია. ახლა ჩვენ მაინც ხა დღეს რა თქმა უნდა ქრისტიანული ანთროპოლოგიის კუთხით შევეცდებით ამ ყველაფერზე რამდენად მე ვისაუბროთ მაინც. აი როცა ამ საკითხს საუბარს ვიწყებთ მშობლები, მე ჩემი გამოცდილებაც მაქვს ასეთი და მე უამრავი შეცდომა დამიშვია, მაგრამ შეცდომას ის უშვებს, ვინც ცდილობს მაინც ხო რაღაცა გააკეთოს. პროცესია ეს. რა თქმა უნდა, ხშირად რაღაც როცა ბავშვების ქრისტიანულ აზრზე ვიწყებთ საუბარს, თვითონ ბავშვებთან მომარჯვებული გვაქვს რაღაცა თქვათ ეს ცნება მეხუთე ცნება და ვეუბნებით ბავშვებს, რომ იცით, შვილებო, აი წერია მეხუთე ცნებაში რომ პატივი ეც მამასა შენსა, დედასა შენსა, რათა კეთილი გაყო შენ და დღეღზელი იყო ქვეყანასაზე და შენ ამ ცნებას არ ასრულებ. მაგრამ ამ დროს ხანდახან მშობელს შეიძლება დაავიწყდეს ის, რომ აი მაგალითად კორასილთა ვიმატების დროში წერია, რომ მამებო, ნუ განარისხებთ თქვენ შვილებს, რა თქმა უნდა, მოციქულისაც არ დაეცნენ სულით, ასევე ნუ გააბრძანებთ თქვენ შვილებს, ასევე გავიწყდება მაცხოვრის სიტყვები. ხანდახან მათ ესახალებიდან, რომელიც გვეუბნება, რომ თუ არ გავხდებით ბავშვები ვერ შევალთ დასასრულებელში. ასე რომ ჩვენთვის თურმე ასე გამოდის, ხომ ჩვენი მთავარი მიზანი ხომ არის ცხონება და იმიტომ ღზრდით თუნდაც ამ ბავშვებს რომ ცხონდნენ ისინი თავისუფალ პიროვნებად ჩამოყალიბდნენ, რომ თავისი საზრუნავი ყოფილა არა მხოლოდ აღზარდოთ სხვები თუნდაც ბავშვები, არამედ ჩვენ საკუთარი თავი აღზარდოთ თუნდაც ჯერ იმ დონეზე რომ დავემსგავსოთ ბავშვებს. სხვანაირად თურმე ცხონება შეუძლებელია როგორც მაცხოვარი ამბობს. დღეს ბევრ საუბრობენ იმაზე, რომ ბავშვები შეიცვალნენ, რა თქმა უნდა, ასეა, რომ შეიცვალა და ყველაფერი შეიცვალა. გარდა ამისა, თუ ზოგიერთი მშობლისგან გამიგია მაგალითად, რომ ჩვენ ტრენინგებს გვაქვს რაღაცა ვესწრებით, რომ აი დღეს შეუძლებელიც კი ფაქტობრივად ბავშვის სწორად აღზრდა, იმდენი დამოუკიდებელი გარემო, აქ საუბარი არის რაღაც სხვადასხვა სოციალურ საიტებზე, რაღაც აი მაგალითად მშობლები ზედმეტად მობილურ ტელეფონს აბრალიან იმას, რომ ბავშვებს სწორად აღზრდიან, საკუთარ თავს არ დააბრალებენ, ხო? ვერანცხოვებენ ერთმანეთისაგან ბავშვს და მის მიერ ჩადენილ ქცევას. აი ესე როგორც მართად ქრისტიანობაში განსხვავდება ერთმანეთისაგან ცოდვა და ცოდვილი და ჩვენ გძულს ცოდვა და არა ცოდვილი ეს ორი სხვადასხვა რამეა. ასევე ხანდახან ბავშვთან მიმართებაშიაც აი ხდება ასეთი რაღაცა, აი ამის თითქოს გაერთიანება ბავშვის და მისი ჩადენილი ცოდვის და არა და ჩვენ ყველამ ვიცით ძალიან მარტივად ვთქვათ, რომ ბავშვი იზრდება ისე როგორაც ვზრდით მას. ესე იგი დღეს მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე საკამათო საკითხი ამასთან დაკავშირებით არის დაუწესო თუ არა ბავშვს აკრძალვები. უნდა იცოდეს ბავშვმა სიტყვა არა თუ არ უნდა იცოდეს. ეს თითქოს აი ჩვენ გავქვეცინება ახლა ამ თემაზე, მაგრამ ისეთ სერიოზული ხალხი მსჯელობს ამაზე და ეს ეძიგნები დაწერილა, რომ გახიკვირდება მოდი სერიოზული ბრძოლა მიდის, სერიოზული მსჯელობა, აი ზოგი ამბობს დაუწესოთ, ზოგი ამბობს არ უნდა დაუწესოთ. აი ფსიქოლოგების ნაწილი, ეგრესტორული ჰუმანისტური ფსიქოლოგია არის ხო ასეთი მიდის იმ დასკვნამდე, რომ აი როდესაც ბავშვებმა არ იციან სიტყვა არა,
ისინი არიან აქტიურები, ისინი უფრო თავისუფლად შეიმეცნებენ სამყაროს, ისინი თითქოს არიან გახსნილები ექსპერიმენტებისათვის და ცნობის მოყოლები არიან და ძალიან ისეთი პრობლემებს თავისუფლად ლახავენ. როცა მაგალითად შეადარეს იმ ბავშვების ქცევასთან, რომლებიც მათ იციან სიტყვა არა და ისინი უფრო თითქოს ამ პრობლემების წინაშე უკან იხევენ და ესენი არის, ისინი ცდილობენ გამოსავალს მაინც პოვიან, ცდიან მაინც, ხო? ამ შემთხვევაში, მაგრამ აი იგივე ფსიქოლოგები, რომლებიც ამბობენ ამაზე, რომ ეს კარგია, თქვა რაღაც დონეზე, მაინც ამაში შეიძლება კარგის დავინახოთ, რომ ბავშვი აგრძელები არ დაუწესოთ. აი მაგალითად, იგივე ფსიქოლოგები ამბობენ, რომ მაგრამ ამას ხავს თავის უარყოფითი შედეგები. რა თქმა უნდა, ეს უარყოფითი შედეგი არის ის, რომ როდესაც მშობელი ბავშვთან ურთიერთობაში არ ხმარობს სიტყვა არას და არ იცის ბავშვმა ეს სიტყვა რას ნიშნავს და აკრძალვა როგორც ასეთი მშობლები კარგავენ ძალიან მალე ავტორიტეტს ბავშვების თვალში. რაღაც ოქროშუალედი არის ალბათ საჭირო თავს და თან თუ რაღაცას უკრძალავ ბავშვს ის აუცილებლად უნდა განუმარტოს თუ რატომ და აბსოლუტურად აი ზუსტად ეგრე თქვენ უნდა განუმარტო. ესე იგი ბავშვი ამ დროს იცით როგორ იზრდებაო, ვფიქრობს რომ მთელი სამყარო მის გარშემო მოტრიალებს და ყველა ვალდებულია რომ მის ინტერესებს ასე თქვა დაემორჩილოს, ხო? ეს ორი უკიდურესობა რაღაცა თითქოს აი თანამედროვე სიტუაციაში ბავშვის ახსნა დაკავშირებით ერთმანეთს რაღაცნაირად ეხმიანება, ზოგი მხრივ იხრება, ზოგი მეორე მხრივ. აი მაგალითად ისეთი ბავშვები მერე უკვე რო გამოდიან მეგობარობის ბავშვის რომელსაც არ იციან ეს აგზოლების საერთოდ გამოდიან მერე საზოგადოებრივ ასპარეზზე შედიან ბაღში, ცეკვაში, ფეხბურთში და აი უცებ არის ესეთი რაღაცა რომ უცებ ყასრი შეზღუდვები ხდებათ, წესრიგი ხდებათ, ხო? ეს თუმცა ძალიან მძიმე ემოციური ფონია მერე ამ ბავშვებისათვის. იმიტომ რომ იქ უკვე წესრიგი რაღაცა შეიძლება რაღაცა არ შეიძლება და ძალიან მძიმედ გადააქვთ, უმძიმე სტრესი იღებენ ამ შემთხვევაში. ამიტომ ახლა გამომდინარე რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ჩავთვალოთ ის როგორც თქვენ ბრძანეთ რომ რა თქმა უნდა უხრშვალეთ უნდა ვიპოვოთ ეგრეწოდებული გზა სამეუფო ესეც ხო ცნობილი გამოთქმა ჩვენი ხო ჩვენთვის და ესე იგი რა თქმა უნდა ბავშვს ჭირდება აკრძალვები ოღონდ როგორც ამბობენ ფსიქოლოგებიც ვინც ამ კითხით ამ საკითხით დაინტერესებულია ეგრე მართლმადიდებლურ ფსიქოლოგებს ვეცნობთ ჩვენ ძირითადად ხომ ის რა თქმა უნდა არა ყოველ ფეხის ნაბიჯზე არ უნდა იყოს ეს აკრძალვები არ უნდა იყოს მუდმივი არ უნდა იყოს ძალიან მკაცრი და მხოლოდ აუცილებლობის შემთხვევაში და აუცილებლობიდან გამომდინარე და როგორც თქვენ სწორად ბრძანეთ დასაბუთებული ყველაფერი. მაგრამ ამ მაღაზიებთან დაკავშირებით არის კიდე ესეთი პრობლემები, რომ აკრძალვა უნდა იყოს დასაბუთებული გასაგებია და უნდა ვრცელდებოდეს არა მხოლოდ ბავშვზე, არამედ ოჯახის ყველა წევრზე. ხო, აი რაც არ შეიძლება შვილისთვის, არც მამის უნდა შეიძლებაოდეს და არც დედისთვის, არც ყვირილი, არც დასურა, არც ასე შემდეგ, ხო? აი მაგალითად მხოლოდ ამ შემთხვევაში ეცოდინებაო ბავშვს რომ არ უნდა გადალახოს საზღვრები ამას გვეუბნებიან. გარდა ამისა, თავად უნდა მოვიქცეთ ისე როგორც ქცევასაც ბავშვს ვასწავლით და ასეთი ცნობილი გამოთქმა არის ერთ-ერთი რომ ბავშვები შეიძლება ჩვენ არ გვიჯერებენ, მაგრამ საუკეთესო გვბაძავენ. ესე იგი, თუ ერთი მშობელი უგზავნოს ბავშვს რამეს და მეორე არ უგზავნოს, ამ შემთხვევაში არ მოქმედებს აკრძალვა. გარდა ამისა, თუ ჩვენ ცუდ ხასიათზე ვიყავით გუშინ და ამიტომ აუგზავნეთ დღეს კაცხიაზე ვართ, არ მოქმედებს აკრძალვა ამ შემთხვევაში. თუ აკრძალვა უნდა იყოს. გარდა ამისა, უნდა გვახსოვდეს რომ აკრძალვები ასე თქვათ, ხო, აი, მაგრამ აი მივიდეთ უნდა იმ დასკვნამდე, რატომ რეაგირებენ ბავშვები ასე ძალიან მაინც ამ აკრძალვებზე? რატომ? იმიტომ რომ თვითონ აი ბავშვსაც ისე აწყობს ბავშვის ცხოვრებას, თეორიადაგანი ცხოვრებას, ასე თქვათ, შემოქმედი რომ ადამიანი თვითონ აწყდება ცხოვრებაში რაღაც ისე სიტუაციებს, რომ ცხოვრებისეული გამოსილებიდანაც ბევრი რამ უნდა შეიგნოს ადამიანმა, ხო? აი ბავშვი მაგალითად არ გვინახავს შენ ბავშვი, რომელსაც ხელი არ დაუწყობს, ასეთი ბავშვი. ხო, მშობელი უგზავნავს, არ მოგიდო დაიწვევ, მაინც აინტერესებს იწვევს, მაგრამ ამ თითქოს ამ ყველაფრის საფუძველზე მაინც უნდა ისწავლოს, რომ რაღაცა უგზავნა მშობელმა და მართალი ყოფილა. არა ის მაინც ცუდად რეაგირებს ამაზე. ხო, მაინც აკრძალვაზე ცუდად რეაგირებენ ბავშვები და ამას დააკვირდნენ სხვათა შორის სპეციალისტები და ამბობენ ასეთ რაღაცას, რომ აი რატომ განიცდიან ისინი ბავშვები თურმე ასეთ წვავით ამ აკრძალვებს, იმიტომ რომ ისინი ფიქრობენ, რომ ამით თავისუფლებას კარგავენ. ახლა ეს თავისუფლება, რა თქმა უნდა, არის ის კოდი, რაც ღმერთმა ჩავდოთ ჩვენთანში და შექმნა თავის ხატა და მსგავსად და უფლის ხატება და მსგავსება პირველ რიგში გამოხატულია თავისუფლებაში. ხო, ბავშვი იბადება თუ არა არის, რა თქმა უნდა, თავისუფალი, მაგრამ ჩვენი ვალია რომ ისინი აღზარდოთ ჩვენ თავისუფალ პიროვნებებად. და აი მაგალითად ჩვენ ვიცით რომ ასე იგი თავისუფალ პიროვნებად ვაქციოთ ბავშვი ან რაღაცა ამ დროსაც პრობლემებში შეიძლება აღმოჩნდეთ, იმიტომ რომ თუ მშობელი არის ეგრეთ წოდებული, აი ესეთ გამოთქმას აქვს ტირანი მშობელი, აი ესეთი მშობელი მაგალითად მას თავისუფლებას არ თმევს.
ყველაფერში და ყველაფერს უგზავნოს ყოველთვის და ყველაფერის ნაბიჯზე და ასე შემდეგ როცა გამთქვით თვითონ ერევა მეცხოვრებაში თვითონ ფიქრობს მის ნაცვლად თვითონ აზროვნებს მის ნაცვლად ბავშვი რაღაცა პრობლემა აქვს თვითონ აკეთებს ყველაფერს იმიტომ რომ მის გარეშე ბავშვი არავინ ვერ დაეხმარება ასე ფიქრობს მას აყავს მშობელს ის რომელსაც მიენდობა თუნდაც ღმერთი არ ვიცი მედი არა ხმარტო საკუთარ თავის იმედი აქვს და საკუთარ თავს აყრიდებს პირველ პლანზე შვილთან მიმართებაში და მაგრამ გასაგებია თქვა ასეთი მშობელი ბავშვს რა თქმა უნდა ართმევს თავისუფლებას მაგრამ ხშირად ისეთი მშობლების რომლებიც თითქოს აძლევენ ბავშვს თავისუფლებას როგორ შეღან ვილაპარაკეთ არებს არ უგზავნებენ ისინი უფრო ართმევენ ბავშვს თავისუფლებას თურმე იმიტომ რომ თავისუფალი ბავშვი არის ის რომელსაც შეუძლია თქვას რაც უნდა იმაზე არა თუ არ შეუძლია ბავშვს რასაც უნდა იმაზე არა თქვას ის თავისუფალი ვერ იკავისდება ეს არის ყველაზე მთავარი თავისუფლება ხო თავისუფლებას სურვილმა არ მართოს ეს ბავშვი ანუ ორივე უნდა იცოდეს ბავშვი მაგრამ ერთი რომ თქვას არა იმაზე რაც უნდა და მეორე რაც არ უნდა იმაზე ის გაკეთოს შეძლოს იმის გაკეთება თქვენ ეს წეგან აღნიშნეთ არასთან შემთხვევაში როცა ბავშვი არასკმარ შეუულია და აკრძალულას არის და ხორუშობ ჩვენ შეცდომას მამა დავით როცა იღეთ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი შვილი ბედნიერი იყოს ყველაფერი ქონდეს და ყველაფერს უსრულებთ ყველაფერს და მე როცა ის რაღაცა უკვე დამოუკიდო ცხოვრებას და ხვდება რომ რაღაცა შეიძლება ვიღაცამ არ შეუძლო რაღაცა ვერ შეძლო რაღაც დაბოლება შეხვდა იქ უკვე აღარ იცის როგორ შეხვდეს დაბოლება აბსოლუტურად გეთანხმებით ახლა ჩვენ რო თქვით ის რომ ბავშვი თავისუფლად იბადება ეს იმას კი ნიშნავს რომ ყველაფერი შეუძლია ხო აი დოსტოევსკის ცნობილი რომანი რომ არის იატაქვეშეთიდან ხო იქ წერია ასეთი რაღაცა რომ ძალიან გაცხადდა ჩვენს რომ ადამიანს და ბავშვს მით უმეტეს რომელიც ახალდაბადებული ბავშვი ემსგავსებაო იმ ადამიანს და ევას რომელიც სამოთხიდან ახალ გამოდევნილიაო თითქოს ხო ესე იგი აი ცნობილი დოსტოევსკის იმას რომ ვამბობთ რომ ესე იგი ადამიანს თავისუფლება გაგებული აქვს რა თქმა უნდა როგორც ბავშვს ამ შემთხვევაში როგორც თავისი ასე თქვა ბრიყული ნებით ცხოვრება ხო ბავშვმა შეიძლება ამ შემთხვევაში თავისუფლად ბავშვი ის ბავშვია რომ აი არის ერთი მაშინ ყალბიდან ამდენი თავისუფლება ხო სწორედ ამაშია რა თქმა უნდა ჩვენი ისწრაფება რომ ბავშვს თავისუფლება არ გვინოთ მაგრამ სწორი თავისუფლება მივაწოდოთ ხო იმიტომ რომ ქრისტიანული გაგებით თავისუფლება რა არის რა თქმა უნდა მშობელმა უნდა იცოდეს ეს რა არის ქრისტიანული გაგებით სწორი და ნამდვილი თავისუფლება რა არის სწორი სიყვარული თუნდაც ჩვენ ხანდახან წყარებში ძალიან გვიყვარს ჩვენი ბავშვები ძალიან უზრუნავთ მანზე და ამიტომაც ასე ვთქვათ ვაწყდებით აი უკუშედეგებს აი ქრისტიანული გაგებით თავისუფლება არის ცხოვრება ქრისტეში როდესაც ჩვენ გვეძლება უფლება ღვთისმშობლებად ყოფნისა ღვთისმშობლებად ყოფნის შესაძლებლობისა მაგრამ მხოლოდ ეკლესიაში არის ნამდვილად შესაძლებელი ის რომ ეს თავისუფლება არ აერიოს ყავთავისუფლებაში ესე იგი აი მაგალითად თქვენ გზას სამეუფო აღნიშნეთ უკრაშვალედი აღნიშნეთ ხო რა თქმა უნდა ამბობენ მართლმადიდებელი ქრისტიანი ფსიქოლოგები და სხვაებიც რომლებიც მუშაობენ ამ საკითხზე რომ მხოლოდ მაშინ დავიცავთ ჩვენ ამ უკროს შუალედს როცა ნამდვილად გვეყარება საკუთარი შვილები ახლა ეს შეიძლება გაუკვირდეს მშობელს ასე რომ მე ჩემი შვილი არ მიყვარს ნუ შეიძლება უშვებს შეცდომებს მაგრამ როგორ არ მიყვარს ხო ესე რა თქმა უნდა ჩვენ ღმერთზე შეგვიძლია ვთქვათ როგორ არ მიყვარს ხო მაგრამ ეს არ არის სიყვარული საკონსულტატი იმაშია რომ აი სწორი სიყვარული არის ეს ნამდვილი სიყვარული რაც გონია ჩვენ სინამდვილეში რომ სიყვარულია ასე ერთი ცნობილი შემთხვევაა როდესაც ერთი ადამიანი მიდის ქუჩაში და ხედავს აბრეშუმის ჭია რომ იჩეკება პარკიდან ისა ჯერ ხომ ჭია და შემდეგ პარკია და შემდეგ პეპელა ხო გამოფრინდება იქიდან და გაშალოს და პეპელა მხრები და გაფრინდეს და ერთი კაცი რომელსაც დაინახავს რომ დაგდებულია რაღაც ეს და ვერ გამოდის იქიდან გამოტეხვა უნდა ვერ მოფრინავს და უყვარს ზრუნავს მივაღ თვითონ დაიწყებს იმის გაკეთებას და თვითონ უნდა რომ გამოიყენოს დავარდება და მოკვდება აი ხანდახან ჩვენ აი ესეც ზრუნავ ჩვენ სპილებზე და ესე გვიყვარს ისინი და ყველაზე მთავარი ანუ რაც იმან თვითონ უნდა გააკეთოს აი ხშირ შემთხვევაში ადამიანთან ზუსტად იმ თავისუფლებას ვართმევთ რაც მისი გასაკეთებელია და იმ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ თუნდაც ამ მაგალითზე ჩანს აი მაგალითად სწორ სიყვარულზე ვაბნიშნეთ დღეს ხო აი მაგალითად სწორი სიყვარული აშნიშნავს აი ჩვენ კი ვამბობთ ხანდახან მშობლები რომ ჩვენ გვიყვარს ჩვენი შვილები და რა თქმა უნდა გვიყვარდეს საკუთარ თავით უნდა მე საკუთარ თავზე მეტად თუ არა საკუთარი თავით მაინც უნდა გვიყვარდეს იმიტომ რომ როს პავლე მოციქულიანოს ყველა ადამიანი ფუფუნებს და ზრის თავის თავს ყველას უყვარს თავის თავი თუნდაც იმიტომ რომ ძალიან მარტივად პატიობთ ჩვენ ყველაფერს ჩვენ თავს და ხანდახან ჩვენ შვილებს არ ვეცალპატიობთ ესე მარტივად აი მაგალითად მშობელთა კრებაზე დაიბარეს მშობელი და გამოლანძღა მშვენივრად დამრიგებელმა დღეს არ უჭირთ ესეთი რაღაცები და აი მაგალითად ამაზე რა თქმა უნდა ვერ დაიტია ხომ მშობლის ამ პარტნიორებმა ყველაფერი ის კი არ უთქვამს დამრიგებას რომ შენი შვილი უზრდელი არა უბრალოდ აი რაღაცა ვერ სწავლობს თქვა ამა თუ იმ საგანს ხო ვერ დაიტია
რა თქმა უნდა, ამერიკელებს ვერაფერი ვერ უთხრა და მივიდა და თავის შვილს დაატეხა თავზე მთელი. ხო, ამით გამოსავალი არ არსებობს. ეს არ არის გამოსავალი უბრალოდ, ხო? რომელი მშობელი თქოს ამას რომ ეს ყველაფერი არის გამოსავალი. ანუ ესე იგი უნდა გვახსოვდეს რა თქმა უნდა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია რა თქმა უნდა გამოვყადოთ უკმაყოფილება ბავშვის ცალკეული ქმედებების მიმართ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ბავშვის მიერ ჩადენილი ქმედებას იდენტიფიცირება უნდა მოვახდინოთ თვითონ ბავშვზე. და გარდა ამისა, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ერთი მომენტი, აი ოქროს შეიძლება ითქვას წესი არსებობს, როგორც ამბობენ ბავშვის აღზრდაში, რომ ბავშვის თვითშეფასება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს საკმაოდ მაღალი. იმიტომ რომ ამას შეიძლება დადგმოს მთელი ცხოვრება ბავშვი და თავისუფლებას დააკარგვინოს და ფსიქოსომატური პრობლემებით შეუქმნას ყველანაირი. აი ბავშვის თვითშეფასება თურმე მისი ქმედებებით იზომება. აი კარგად ვსწავლობ, კარგი სტუდენტი ვარ, მშობელს ვეხმარები, კარგი გოგო ვარ, კარგი ბიჭი ვარ. ხო, ანუ ბავშვმა თავი კარგად უნდა იგრძნოს. ანუ თუ ეს ასე არაა და ბავშვი ფიქრობს, რომ მე მაგალითად კარგი მოსწავლე რომ ვარ, ამიტომ დედა ჩემი მუდმივად გაბრაზებულია ჩემზე. და მე რო კარგად ვერ ვსწავლობ რაღაცას, მამა ჩემი მუდმივად გაბრაზებულია ჩემზე, მაშინ ასეთი ბავშვი როგორც წესი თავს ძალიან ცუდად გრძნობს. ანუ განათლება, ის თქვა მინდა, აი განათლება არ უნდა იქცეს ბავშვის მიმართ ძალადობად. ეს უკვე დღეს როგორც 2-4-4-ია, თითოეულ ბავშვს აქვს თავისი განვითარების ასეთი საკუთარი ტემპი. არ შეიძლება ამ ტემპში უხეშად ჩარევა. უბრალოდ აზრი არ აქვს, რომ ჯერ შედარება შეიძლება რომ ყასელებს ანიმეს შეადაროს. რა თქმა უნდა, ამ პროცესში უხეშად ჩარევა არ შეიძლება, თორე იმას ვინ ამბობს, რომ აგზალო არ შეიძლება და იმას ვინ ამბობს, რომ უმაყოფილების გამოხატვა არ შეიძლება. აი, მაგალითად, ბავშვს არ შეუძლია თურმე საკუთარ თავზე ცუდი წარმოდგენი ცხოვრება და როგორც ავადმყოფი ძაღლი ეძებს, როცა რაღაცა დაავადება გაუჩნდება რაღაც ბაბცენარეებს, რომ თვითონ განიკურნოს საკუთარი თავიო, ასევე მოზარდი ყოველთვის ეძებს ადგილს, სადაც ის მხარდაჭერას, თავისუფლებას, აღიარებას მიიღებს, ნუგეს მიიღებს. ანუ, რა თქმა უნდა, ბავშვის მიღება ნიშნავს მის სიყვარულს, არა იმიტომ, რომ ის ჭკვიანია, არა იმიტომ, რომ ის კარგად სწავლობს, არამედ ისეთია, როგორც არის, ხო? ანუ ესე იგი რატომ აჩერებენ ჩვენი ბავშვები ხანდახან სულიერ გონებრივ განვითარებას? იმიტომ ხომ არა ისმის ასეთი კითხვა, რომ ჩვენ აი როგორც ვამბობთ, აი თითქოს გადაყოლილები ვართ მასზე. თითქოს აი ყველაფერს ვაკეთებთ მისთვის, დავეხმაროთ. ანუ ისე თქმა მინდა ცით რომ აი მაგალითად ბავშვის პიროვნება და ბავშვის შესაძლებლობები და უფალი ყველას აჯილდოებს ხო თავისი ნიჭი და ყველას თავისი ნიჭი და მისია აქვს ამ ქვეყანაზე. თურმე მხოლოდ იმ შემთხვევაში ფორმირდება სწორად, ვითარდება, როდესაც ბავშვი საკუთარი ნები და საკუთარი ინტერესით ახორციელებს თუნდაც სწავლას. აი ვიფიქრია იმაზე, რომ ჩვენ მაგალითად ჩვენი ბავშვები თუ არ იქცნენ ისეთებად, როგორებაც უნდა ყოფილიყვნენ მაგალითად, აი იმიტომ ხომ არა რომ რაღაცას ჩვენ უშუალოდ რაღაცა ისეთ შეცდომას, რომელიც მერე გამოუწორებელია. აი მაგალითად ბავშვებს ხანდახან ცდილობენ მშობლები იფიქრონ ისე, როგორც თვითონ ფიქრობენ, იაზრუნონ ისე, როგორც თვითონ აზრუნონ და თავისუფლება ვახსენეთ ჩვენ წეხოთ ჩვენ თავისუფალი მოაზროვნე ადამიანები უნდა აღზარდოთ და პირველ რიგში თავისუფლება ეს არის თავისუფალი აზროვნება, ხო? ანუ გადის დრო და შედეგად ვიღებთ საოცარ მდგომარეობას, არ ვიცი ახლა რამდენად მოვასწრებ ამას, მაგრამ აი გავიდა მაგალითად დრო და სწორედ ასეთი აღზრდილი, ან განებივრებული, ან პირიქით თავისუფლება დაკარგული ბავშვი არის აბსოლუტურად უნარო ცხოვრებისადმი, აქვს პრობლემები, არის 40 წლის. აი თქვათ ალკოჰოლს მიეძალა, ან რამეს დამოკიდებულება, გამოგიდებული. თუ გაგვიმართლა და ასეთი შვილი წამოუყვა ექიმთან, დედას მოყავს ეს 40 წლის ბავშვი, აცეცებს თვალებს, თვალში ვერ უყურებს ექიმს. ზის და აბა გისმენთ ეკითხება ექიმი და იცით ექიმო, ჩვენ ვსვამთ. ვინ ჩვენ თქვენ ვსვამთ, თქვენ ორივე ვსვამთ? არა, ეს ჩვენ. ხო, ჩვენ ვსვამთ. ეს ჩვენ ეს არის კარგება. ეს აი როგორ რაღაცა იცით რომ აი მაგალითად და ყველაზე მთავარი კიდე რაც მინდა რომ მეთქვა მინდა რომ მოვასწროთ. თურმე ჩვენ ღმერთი ბავშვების თანხმდისთვის არ გვაძლევს ძალიან დიდ დროს. ეს არის დაახლოებით 5-7 წელი. ამ 5 წელში კი ბატონო იმ კაცრე რაც გინდა ის გააკეთე. შენ ცხოვრების წესი და აჩვენე ბავშვს რომ როგორ უნდა იყოს. არ ვიცი, ეს 5-7 წელი არის იმისათვის რომ ბავშვს აჩვენო რა არის კარგი, რა არის ცუდი ყველაფერი. აი ამის მერე ნელ-ნელა უკვე ბავშვი მანიპულირებს ჩვენით უკვე. ცუდად იქცევა, ჩვენც ასე ვიქცეოდით.
ხო, ეს არ არის აი ბავშვი ნამდვილად უნდა გამოვიდეს მშობლის გავლენიდან. ამაში არაფერი არ არის გასაკვირი. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ რაღაც ასაკის შემდგომ უკვე გარდატეხის პერიოდი ეწყება და შესაბამისად სენსიტიური პერიოდია. უნდა ის მოხსენება დავით გურამიშვილის სიტყვები, რომ ნუ გენაურების სწავლაზე ყომისწყებისებით კივილი როდა, თორე მერეო როცა უკვე გაიზრდებაო ხომ, რა მოიზარდოს მოყუჩდეს მამლურებს შექმნას კივილი. ის აყივილი ერიდე მისგან წყენით არაზე შექმნა ჩივილი მე უკვე აღარ შეიძლება ანუ ვერ გაზარდე მე დაჯიქი მშობლებმა დაიწყე უცხო მოინანი რომ ვერ გავზარდე უფალი დაგილაგებს გამოგვი სიტუაცია არ არსებობს მაგრამ თავისუფლება მიეც დრო მამდავით საერთოდ ბავშვებს ვესაუბროთ რა ყველაზე მთავარი რა სიტუაცია დამაწყო და არ მინდოდა რომ ეს არის ყველაზე მეტი გამოსავალი არის დრო კომპიუტერთანაც თამაშებთანაც ტელეფონთან ყველაზე დიდი მნიშვნელობა მაინც ენიჭება დროს თუ ბავშვს შენი მეგობარია ჩასახვის მომენტიდან შენი შვილია დაბადების მომენტიდან მეგობრები მას და აუცი კი რა თქმა უნდა დღეს ესეთი პერიოდია რომ ჩვენ ბავშვებისთვის ვაკეთებთ ყველაფერს და ამიტომაც არ გვაქვს დრო მაგრამ მაინც საკუთარ თავში თუ ჩავიხედავთ ყველა ამოვაჭრეთ იმას რომ ჩვენ შეგვეძლოთ მაინც რომ რაღაც ერთი 5 წუთი გამოგვენახა იმ ბავშვისთვის რაც მისთვის იყო იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა მადლობა ამოდავით დიდი მადლობა ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა და ალბათ კიდევ არაერთხელ ვისაუბრებთ სხვა რაკურსით და ჭრილით ყოველწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით თავაძე ვისაუბრებოდა 9 საათი მოახლოვდა ერთად აღვავნოთ უბისადებელი ლოცვა და დაგებრუნდებით გადაცემის სხვა სტუმრებთან ერთად დაგვაუდეთ დიდება მაღალთაში ნომერცა ჩვენო რომელი ხარ ცათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთან და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შეინთა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარემიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაინ ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო.
იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკეთ უმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს, მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს, კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და განთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და განთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და განთლიანე საქართველო. დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს და გეტყვით, რომ გენერალ გიორგი კვინტაძის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის მისაღები გამოცდებისა და სიახლეების შესახებ უნდა ვისაუბროთ და პირდაპირ ქუთაისიდან გვესტუმრენ გადაცემის სტუმრები, სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ. მაია გაბუნია, გენერალ გიორგი კვინტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის დირექტორის მოადგილე სასწავლო დარგში და მეორე სასწავლო კურსის კადეტი გიორგი გვრიტიშვილი. დილამშვიდობის, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და ქუთაისიდან ჩამოვბრძანდით. რა თქმა უნდა, თავდაპირველად უნდა დავიწყოთ საუბარი მისაღები გამოცდების შესახებ, საინტერესოა თუ როგორ ხდება მიღება, რამდენამდე არის დასრულდა თუ არა და საერთოდ ზოგადად რა კრიტერიუმებით ფასდებიან. მოგესალმებით. პირველ რიგში გეტყვით, რომ გიორგი კვინტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმი არის პანსიონური, ავტორიზებული სამხედრო დაწესებულება, ეროვნული სასწავლო გეგმით, პლუს სამხედრო მომზადების პროგრამით მიმდინარეობს სწავლება მე-11-მე-12 კლასში და ეხლა უკვე წელს დავიწყეთ 2025-26 წელს მიღება ახალი ნაკადის 18 ივნისს უკვე დაიწყო რეგისტრაცია მომავალი კადეტების ორ ლოკაციაზე მიმდინარეობს ეს რეგისტრაცია, როგორც ქალაქ ქუთაისში თვითონ გენერალ გიორგი კვინტაძის სახელობის ლიცეუმში და მეორე თბილისში, ეს არის თავდაცვის სამინისტროში. 18 ივნისიდან 27 ივნისის ჩათვლით გვექნება რეგისტრაცია, შემდეგ უკვე რეგისტრაციის შემდეგ ჩვენი მომავალი კადეტები, აბიტურიენტები გაივლიან სამედიცინო შემოწმებას, როგორც გორის სამხედრო ჰოსპიტალში, ისე ქუთაისში სამხედრო ჰოსპიტალში და წარმატებით როცა გაივლიან სამედიცინო შემოწმებას, 12-13 ივლისს იქნება მისაღები გამოცდები უნარებსა და მათემატიკაში. გამოცდები ჩატარდება როგორც ქუთაისში, ისე თბილისში და შემდეგ აი გამოცდების შემდეგ უკვე ჩაირიცხებიან ისინი კადეტთა სამხედრო
ლიცეუმში. ალბათ დღე არის დღეამ რაღაც წინასწარი შეხვედრები გეიქნებათ, სადაც უფრო მეტი ინფორმაცია მიწოდებათ მსურველს. ნახეთ, ჩვენ მთელი 3 თვის მანძილზე ვატარებდით საინფორმაციო შეხვედრებს, პრეზენტაციები, ჩვენი კადეტები. როგორი იყო დასწრება, როგორი იყო ინტერესი? ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ყველა სკოლა საინტერესებდა და მთლიანად მთელი საქართველოს შემოვიარეთ და ბოლოს უკვე 5 ივნის ჩატარდა ღია კარის დღე და თითქმის 1000-მდე მსურველი იყო მოსული და ვაჩვენეთ კადრებით გვაქვს. გიორგი, მოგესალმებით. კიდევ განსაკუთრებით პატივით, როცა ფორმაში ადამიანიზის რაღაცა სხვანა. ერთი ძალიან ლამაზი ფორმა უნდა აღნიშნო და ამ შეუნებს ძალიან ყველას. როდის დაინტერესდით, როგორ თუ იყო ვინმე თქვენი ნაცნობი ახლობელი? ჩვენ რამდენჯერმე გვყავდნენ სწორედ მათ შორის ქუთაისთან, ეს რაღაც ქუთაისთან ჭარბამე თითქოს ესე ხდება და ძალიან სასიხარულოა და მე რამდენ გაინტერესა რომ სწორედ აი ესე ამ დაგეკავშირებინა შენი ცხოვრება, შენი საქმიანობა ფორმასთან და აი ძალიან ღირსეულ მუნდირთან. აი, პირველ რიგში მოგესალმებით. ესე იგი, ბავშვობიდან მაინტერესებდა სამხედრო სფერო და ვფიქრობ, კადეტთა სამხედრო ლიცეუმი საუკეთესო დასაწყისია სამხედრო კარიერისთვის და მეც მიბიძგა ამ ყველაფერმა რომ ჩავებარებინა კადეტთა სამხედრო ლიცეუმში. გაამართლა თუ არა მოლოდინებმა და რა თქმა უნდა გაამართლა, ანუ ლიცეუმში ფუნქციონირებს სხვადასხვა დამატებით კურსები, რაც სამხედროს მიმართულებით არის განსაზღვრული. აი, მაგალითად ერთ-ერთი არის დაწყებით სამხედრო მომზადება, სადაც გავდივარ თეორიულ და პრაქტიკულ სწავლებებს, როგორ ხდება იარაღის დაშლა, აწყობა, ვახორციელებ სიმულაციური იარაღიდან გასროლას. როგორ ხდება ჩასაფრების, ხერხების, საფრთხე ზონების გადაკვეთა და ასე შემდეგ. ასევე ფუნქციონირებს სხვადასხვა დამატებითი კურსი, როგორც არის TOEFL SAT-ის და თურქული ენის პროგრამა და კადეტს, რომელსაც სურს რომ თავის ცხოვრება დაუკავშიროს სამხედრო კარიერს და აი ამ კურსების გავლის შემდეგ ჩააბაროს როგორც დავით აღმაშენებლის სახელობის ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში, ისე შესაძლებლობა აქვს გააგრძელოს უცხოეთის სხვა სამხედრო აკადემიებში. გასაგებია. აპირებ თუ არა ბოდიშვილი, რადგან თქვი რომ ბავშვობიდან მაინტერესებდა რომ შემდგომაც დაუკავშიროს შენ ცხოვრება. რა თქმა უნდა, აპირებ და აპირებ რომ ჩავაბარო ეროვნული თავდაცვის საქმის. შენი წარმატებას გისურვებთ ქვეყნის სადარაჯოზე, რა თქმა უნდა. რეაკარის დღეებზე საკმაოდ დიდი რაოდენობა იყო მსურველების, რომელთაც უნდათ რომ გააგრძელონ გზა სწორედ ამ კუთხით და ემსახურონ სამშობლოს, ასე ვთქვათ, ხომ? თქვენ თავად რა რჩევებს მისცემდით მათ, ვინც ახლად გამენ პირველ ნაბიჯებს, მათ რა უნდა გაითვალისწინონ? პირველ რიგში მივცედი რჩევას რომ გაბედონ ის გადაწყვეტილება რომლის გაკეთებაზე ასე ვთქვათ ყოყმარობენ და ჩააბარონ კადეტთა სამხედრო ლიცეუმში. ნუ რა თქმა უნდა ეს დაბრკოლებები ამ დაბრკოლებებს არ უნდა შეუშინდეს ადამიანი და სწორედ ეს დაბრკოლებები აძლიერებს ადამიანს რომ მიაღწიოს იმ მიზნისკენ და იმ მწვერვალისკენ რომელიც მას მიზნად აქვს დასახული. სწორედ მეც სანამ ჩავაბარებდი ცოტა მირთულდებოდა გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ გავბედე და ეს ნაბიჯი გადავდგი და მინდა გითხრათ რომ მოლოდინებმა საკმაოდ გაამართლა და ურჩევ ყველას რომ გადადგან ეს ნაბიჯი და მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. ბაბუდონ მაია, აი თქვენ მინდა ახლა რომ ერთგვარად განმარტოთ, მათთვისაც შეიძლება წარმოდგენაც არ აქვს თქვენ სასწავლებელზე და გარდა იმისა რომ ის რომ უკავშირდება სამხედროს ხედავს არაჩვეულებრივ ფორმაში სწავლენ ახალგაზრდას, აი რას თავაზობთ? იცი გამორჩეული თქვენი სასწავლებელი, მათთვისაც დაინტერესება და ერთგვარად რო რაღაც გაგვაცნოთ რეჟიმიც არის, ხო? აი რა პირობები, როგორია სწავლა, რა ხდება, გარდა იმისა რომ განათლებას იღებენ, სხვა მხრივ რა საჭიროებებია და რა შეთავაზებები მათ ვინც თქვენთან მოდის სასწავლებელს. ჩვენთან სწავლებარი მე-11-მე-12 კლასში არის რა თქმა უნდა ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული ყველა სავალდებულო საგანი და როგორც აღნიშნა გიორგიმ არის დამატებითი სავალდებულო, დამატებითი არასავალდებულო. ხო არ ვიტყვით ეს დამატებითი გარდა ეროვნულის. არა, ესე იგი დამატებითში შედის ეს TOEFL-ის პროგრამა, არასავალდებულოში TOEFL SAT და თურქული ენა, მაგრამ დამატებითში არის საინფორმაციო ტექნოლოგიები, რომელსაც მე-11-მე-12 კლასში სწავლობენ. არის რობოტექნიკის კურსი, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ლაბორატორია თავისი ტექნიკური აღჭურვილობით და რა თქმა უნდა არის კიდევ დამატებითი არჩევითი საგანი ფრანგული ენა, იმ გარდა იმ ორი უცხო ენისა. არის რა პირველ რიგში უნდა აღნიშნო ჯანმრთელი ცხოვრების წესი, რომელიც მოიცავს არა მარტო იმ სპორტის გაკვეთილებს, რომელიც ეროვნული სასწავლო გეგმით არის. არის აგრეთვე დამატებითი სამხედრო მომზადებაც და სპორტული აი საღამოთი ყოველ დღე აქვთ მათ სპორტული აქტივობები, ფიზიკური აქტივობები, იმიტომ რომ ჩვენი ინფრასტრუქტურა ამის საშუალებას გვაძლევს. არის ძალიან კარგად აღჭურვილი სპორტული დარბაზი,
ხაზი, გვაქვს სტადიონები, ღია ტიპის, კალათბურთის, ფრენბურთის და რა თქმა უნდა, უნდა აღვნიშნო, რომ დილით ჩვენს კადეტებს აქვს საშუალება წავიდნენ საცურაო აუზზე, ოლიმპიური საცურაო აუზი აქვს, კარგი ძალიან ქუთაისში, მემორანდუმი გაფორმებული გვაქვს, უფასოდ მიდიან ჩვენი კადეტები საცურაო აუზზე. შაბათ-კვირას ისვენებდნენ სახლში არ უნდა რჩებიან. კი, პარასკევს 2 საათის შემდეგ, ისინი როცა ამთავრებენ გაკვეთილებს, შემდეგ უკვე მიდიან სახლში. იბრუნდებიან ორშაბათს? ხო, არა, კვირას საღამოს ბრუნდებიან, იმიტომ რომ შაბათს უკვე გაკვეთილებს უნდა. დღეს ორშაბათია. თქვენ ალბათ დაგთესნება რომ ჩვენთან იყოთ, იმიტომ რომ ესეც ერთგვარი მსახურებაა, მაგრამ მოდი ახლა მოგვიყავი ერთი დღე, მიხვედი, აი ხვალ დილას, როგორ იწყება დილა და დღის განმავლობაში სწავლის რეჟიმიც და ეს განრიგა ერთი დღე გაგვაცანი. ესე იგი, დღის განრიგი არის მაქსიმალურად პროდუქტიულად გაწერილი და ჩვენ ასე რომ ვთქვათ, ყოველი საათი გვაქვს მნიშვნელოვნად დატვირთული. ჩვენი დილა იწყება დილის 6 საათზე, რა დროსაც გავდივართ გამამხნეველ ვარჯიშზე და როგორც ქალბატონმა მაიამ აღნიშნა, მივდივართ სულ 8-ზე ცხოლ. უკვე ამ გამამხნეველი ვარჯიშის შემდეგ ჩვენ გადავდივართ საუზმეზე და საუზმის შემდეგ გვაქვს გაკვეთილები. დღეს საშუალო 7-8 გაკვეთილი გვაქვს. 40 წუთიანი არის გაკვეთილის ხანგრძლივობა, სტანდარტული 5 წუთიანი შესვენებით, მაგრამ მე-6 გაკვეთილის შემდეგ გვაქვს 1 საათიანი შესვენება, რასაც სადილისთვის და განტვირთვისთვის ვიყენებთ. გაკვეთილების შემდეგ გვაქვს უკვე თვითმომზადება, რა დროსაც ვამზადებთ შემდეგი დღის გაკვეთილებს. მინდა აღვნიშნო ის ფაქტიც, რომ ამ თვითმომზადების პერიოდში მასწავლებლები რჩებიან ლიცეუმში და თუ ჩვენ რაიმე საგანი ვერ გავიჭერთ, შეგვიძლია მივიდეთ მასწავლებელთან და თავიდან აგვიხსნას ესა თუ ის საგანი. დიახ. თვითმომზადების შემდეგ გვაქვს ფიზიკური მომზადება და ფიზიკური მომზადება საკმაოდ დიდი ყურადღება ეთმობა ლიცეუმში. და ყოველ სემესტრის ბოლოს ჩვენ გვაქვს ფიზიკურ მომზადებაში გამოცდა, ეგრეთ წოდებული ნორმატივები და ელემენტარული ზღვარი მაინც ყველამ უნდა გადალახოს. ფიზიკურ მომზადებასთან ერთად დავამატებ იმას, რომ როგორც ქალბატონმა მაიამ აღნიშნა, ჯანსაღი ცხოვრებას მაქსიმალური ყურადღება ეთმობა, რადგანაც საკვებიც მაქსიმალურად ჯანსაღია და დიეტოლოგების მიერაა შედგენილი. ასევე მენტალურ ჯანმრთელობაზე ზრუნავს ლიცეუმი ჩვენზე და აი ამ ფიზიკური მომზადების შემდეგ უკვე ჩვენ გვაქვს ვახშამი და ვახშმის შემდეგ გვაქვს ინდივიდუალური დრო. აი ამ ინდივიდუალურ დროს ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ დარბაზში და თუ ფიზიკურ მომზადებას საკმარისი ენერგია ვერ დავხარჯოთ, შეგვიძლია იქ დავხარჯოთ ეს ენერგია. მაქსიმალურად დაიცალოთ. და გუნდურად შეუძლია თქმა უნდა მე ამ ენერგიის ახარჯვას. დიახ. ასევე გვაქვს ბიბლიოთეკა. ბიბლიოთეკა არის 2 სართულიანი და პირველ სართულზე არის სარეკრეაციო ზონა, სადაც განლაგებულია PlayStation-ები, მაგდის ფეხბურთი, დარტსი, ბილიარდი და ასე შემდეგ. დიახ. ხოლო მეორე სართულზე სტანდარტული ბიბლიოთეკაა და ნებისმიერ წიგნი შეგვიძლია გამოვიტანოთ და წავიკითხოთ. ასევე გვაქვს კადეტთა კლუბი და ფუნქციონირებს სხვადასხვა წრეები, მაგალითად მუსიკალური წრე, ცეკვის წრე, ხატვის წრე და მინდა გითხრათ რომ საკმაოდ აქტიურად ვართ ჩართული ამ ყველაფერში და საკმაოდ საინტერესო და გასართობია ეს ყველაფერი მინდა გითხრათ. ხოლო ამ ინდივიდუალური დროის შემდეგ გვაქვს გასაყრისი საღამოს 10 საათზე, რა დროსაც ვემზადებით დასაძინებლად. რომ დილას უკვე შემართებით ჩატარდა. მე რაც მალიან ესე იგი სასიამოვნოა ხოლმე ჩვენთანაც იყვნენ გოგონებიც. და გოგონებიც ვიცი რომ საკმაოდ მრავალთ არიან წარმოდგენილი. ბატონო 130 კადეტს მივიღებთ წელს, აქედან 25 იქნება გოგონა და უკვე 65 გოგონა გველოდება, ასე რომ და ვაპირებთ უკვე მომავალ წლიდან აშენდება ახალი შენობა, სადაც იქნებიან მხოლოდ და მხოლოდ გოგონები განთავსებული. ცალკე გოგონების შენობა იქნება, ხო, უფრო თანამედროვე, რა თქმა უნდა და ასე რომ გოგონების ძალიან აქტიურობა 85 გოგონა შემოაქვს რეგისტრაციაზე საბუთები და აქედან ვარჩევთ 25-ს. ეს უკვე კვოტა არის ჩვენი და 25 შეირჩევთ. მივიღებთ 130 კადეტს, აქედან 25 გოგონას. გიორგი, რა არის ის თქვათ რის გამოც შეიძლება გარკვეულწილად თავიდან გაგიჭირდეს შეგუება და შეიძლება იფიქრო რომ არასწორი დაბიჯი გადადგი და რა არის ის დაბრკოლებები, რაც წერან ახსენე, რასაც უნდა გაუძლოს და რაც შემდგომ უკვე თავისთავად გადადის იმაში, რომ იღებ ძალიან კარგ შედეგს და გადაწყვეტილებით კმაყოფილი ხარ. აქ ვთქვათ, ალბათ სამხედროს თუ უკავშირებთ თავს, წინასწარ მომწოდები რომ დაბრკოლებები ბევრი შეგვხვდებოდა. თუ არ შეგიძლია გამკვლევება, მაშინ ალბათ თავიდანვე არასწორად აირჩია ეს გზა. აი ჩემპირად მაგალითს მოვიყვან, მე გამიჭირდა ლიცეუმში, თბილისიდან ვარ და ცოტა ქუთაისში სიარული, თან ოჯახის განმაშორებით ცოტა არის. კვირას და პარასკევს ზუნდებოდი. დიახ. ხო როგორც არის. და ცოტა არიღოს გამიჭირდა ოჯახის განმაშორებით, მაგრამ სერჟანტ ინსტრუქტორების, მასწავლებლებისა და კადეტების გვერდით დგომამ ეს ყველაფერი გადამანახინა და მარტივად შევეგუე ამ ყველაფერს და ერთმანეთის გვერდით დგომით, კადეტების მაქსიმალურად ვამხნევებთ ერთმანეთს, მასწავლებლები ჩვენთან არიან და სერჟანტ ინსტრუქტორებიც მაქსიმალურად ორიენტირებული არიან იმაზე, რომ არ გაგვიჭირდეს და ასე რომ თქვათ, გადავლახოთ ეს სირთულეები. და მე უკვე ჩვეულებრივად ყველაფერი მიდის წესრიგში. რამდენად ექცევა ყურადღება ქალბატონმა, ალბათ ეს უკვე გათვალისწინებული, როცა არსდება და აწერებს გიორგი კვინდაძის სახელს ამ დიდი ჩვენი გენებლის და დიდი მამულიშვილის, რომ გარდა იმ ნორმატივებისა, რომელიც ჩამოთვალა ახლა გიორგიმ და მართლაც უმრავლესობა
мотивация, ეს პატრიოტიზმი, სული, მებრძოლის სული, გვინდლის სული ამის ამაღლებას, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე მთავარი მაინც ეს არის. კი და ჩვენ ძალიან ბევრი შეხვედრები გვაქვს ხოლმე თავდაცვის სამინისტროდან გსტუმრობს ხოლმე სხვადასხვა რანგის წარმომადგენლები კი აქვთ ძალიან ბევრი შეხვედრა ეხლა მაგალითად საველე პრაქტიკა აქვს და საველე პრაქტიკაზე ჩამოვიდნენ სპეციალური დანაყოფიდან ჩაუტარეს სხვადასხვა აქტივობები ძალიან და მოკლედ მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი გვაქვს ლექციები სადაც მიმდინარეობს კადეტების აი мотиваციის ამაღლებისთვის პატრიოტიზმისთვის და ძალიან ბევრი შეხვედრები არის. ესენი ხშირად დადიან ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში. და ეროვნული თავდაცვის აკადემიიდანაც ჩამოდიან ჩვენი კურსდამთავრებულები და მოკლედ აქვთ ძალიან კარგი შეხვედრები 3 დღე, 4 დღე ერთად ვარჯიშობენ, ერთად ცხოვრობენ და ეს ძალიან კარგი мотиваცია ჩვენი კადეტებისთვის. გისურვებთ წარმატებას, გისურვებთ თქვენ სასწავლებელს, მათ ვინც წელს გადაწყვეტს, აგიკავშირდეთ თქვენ სასწავლებელს დაუკავშირდეს და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა და თავად გისურვებთ თქვენ ყველას კადეტებს და ჩვენ ქვეყანას მშვიდობას, გაამთლიანებას, გაერთიანებას და ქვეყნის ადარაჯოზე მაქსიმალური მშვიდობით დგომას. წარმატებები თქვენსაც, წარმატებები მომავალ თაობას, მომავალ კადეტებს, რა თქმა უნდა, თქვენ კი შეგახსენებთ სიამოვნებით, რომ სტუდიის სტუმრები გახდნენ გენერალ გიორგი კვინტაძის სახელობის კათედრა სამხედრო ლიცეუმის დირექტორის მოადგილე სასწავლო დარგში კაპიტანი მაია გაბუნია და მეორე კურსის კადეტი გიორგი გვრიტიშვილი. ახლა კი ერთ საინტერესო თემა ვანცვით შეიძლება ვერ სწავლოთ კადეტებში, არ იყო ქუთაისში და სახშია, მოკლედ თავისი მიდრეკილება აქვს, რა თქმა უნდა, და ინტერესი. ვახსენოთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხელოვნება, მუსიკა, კლასიკური მუსიკა და საოპერო მუსიკის პოპულარიზაცია რეგიონებში. ეს განსაკუთრებით ხალხგასასმელია. ასე ქვია პროექტი, რომელშიც ოპერის სოლისტები მონაწილეობენ და საღამოების შესახებ ნინი გელაშვილი ცხადია დაინტერესდა და მოგვიყვება უფრო მეც ამ მნიშვნელოვანი პროექტის შესახებ და გავიგებთ, ესე იგი, სად რა რეგიონებში ტარდებოდა თავად ჩადის ოპერა, თავად ჩადიან ჩვენი მომღერლები და რეგიონებში თავაზობენ შესანიშნავ მუსიკალურ საღამოებს. ნახოთ სიუჟეტი. საქართველოს რეგიონებში საოპერო მუსიკა აჟღერდა კულტურულ შემეცნებითი პროექტის ფარგლებში, რომლის სახელწოდებაცაა საოპერო მუსიკის პოპულარიზაცია რეგიონებში, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის წამყვანი სოლისტები და ახალგაზრდა შემსრულებლები კომპოზიტორების საოპერო შედევრებს აცოცხლებენ. პირველი კონცერტი დედოფლის წყაროში გაიმართა და მსმენელის დიდი მოწონება დაიმსახურა. ახლა ოპერის მომღერლები სხვადასხვა რეგიონში წარსადგენად ემზადებიან. როცა დაიწყო პანდემია ქვეყანაში, დაიკეტა თეატრი, დაიკეტა ყველაფერი და მაშინ გაგვიჩნდა ეს იდეა, გაგვეკეთებინა პროექტი ოპერა შენს ქალაქში. თავდაპირველად თბილისში საკრებულოს და მერიის დახმარებით რამდენიმე რაიონში ჩავატარეთ. და დაგვიბოდა იდეა გავსულიყავით რეგიონებში. მოკლებულია ძალიან რეგიონების საოპერო ხელოვნებას და საოპერო მუსიკის მოსმენას. მნიშვნელოვანი ფაქტია ის, რომ ხალხი ისე ღებულობს ამ პროექტთან. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი კონცერტები მიმდინარეობს კოსტიუმირებული კონცერტმაისტერებით, ოპერის წამყვანი სოლისტები, ყველა კონცერტში აუცილებლად ვიწვევთ ახალგაზრდა მომღერლებს. კოსტიუმირებულია და ვცდილობთ ისეთი რეპერტუარი წარმოვადგინოთ ხოლმე, რომ რეგიონში ცხოვრები მოსახლეობისათვის ადვილად მისაღები იყოს და უფრო კარგად მოსასმენი იყოს. ეს პროექტი ოპერა ჩემს ქალაქში, ჩვენს ქალაქში უკვე გაცდა საზღვრებს, ქალაქის საზღვრებს გაცდა და დაიპყრო მთელი ქვეყნის მასშტაბი. საზოგადოება მოწყურებულია კარგი პროდუქციის მოსმენას. დღევანდელი სიტუაციის გამო, იმის გამო, რომ ვერ ახერხებენ რეგიონებიდან ჩვენს თეატრში ჩამოსვლას, ამიტომაც ეს პროექტი იმსახურებს და იმსახურება მიზანს, რომ გააცნოს საოპერო ხელოვნება საზოგადოებას, ფართო საზოგადოებას უკვე, რომელიც მოწყურებულია მართლაც ამ ხელოვნებას.
ოპერისა და ბალეტის თეატრის ახალი წამოწყება საოპერო მუსიკის პოპულარიზაციას ემსახურება. პროექტი მრავალფეროვანია. რეგიონების სცენაზე საოპერო არიების შესრულების კვალდაკვალ ახალგაზრდების შემეცნების მიზნით ეკრანზე ცოცხლდება ქართული ოპერის ისტორიის ამსახველი ფოტო და ვიდეო მასალა. პოპულარიზაცია საოპერო მუსიკის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რეგიონებში რეალურად მოწყვეტილები არიან ხელოვნების ამ დარგს და როდესაც შენ ჩადიხარ შენი შემოქმედებით, ძალიან დიდ სიხარულს ანიჭე პირველ რიგში მსმენელს და მაყურებელს და მე საკუთარ თავს, იმიტომ რომ შენ ჩაგაქვს უკვე პროდუქცია იქ ადგილზე. ეს პოპულარიზაციას უწყობს, რა თქმა უნდა, საოპერო ხელოვნებისას ხელს და მნიშვნელობა ამის განუზომელია და დიდია. რაც შეეხება ჩემს დამოკიდებულებას, ეს არის ერთი დიდი სიხარული, იმიტომ რომ როცა შენი განთებულ თვალებს უყურებ და მაყურებელი, არ ვიცი, ობეცეებისგან ვერ იცლება იმდენად ბედნიერი და გახარებულია, რომ შენზეც ეს დადებითად მოქმედებს რასაკვირველია. საგანმანათლებლო პროექტი საოპერო მუსიკის პოპულარიზაცია რეგიონებში საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით იმართება. შემდეგი კონცერტები ბოლნისის, ხაშურის, ხონისა და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტებშია დაგეგმილი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმრებთან ერთად სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ. მანამდე გეტყვით, რომ იოენსუს აღმოსავლეთ ფინეთის უნივერსიტეტმა მართლმადიდებლური საეკლესიო მუსიკის მე-11 საერთაშორისო კონფერენციას უმასპინძლა, რომლებშიც რა თქმა უნდა ჩვენი გალობის უნივერსიტეტის საბაკალავრო პროგრამის სტუდენტები მონაწილეობდნენ და თემაზე სასაუბროდ სწორედ შემოგვიერთდნენ გალობის უნივერსიტეტის დეკანი, ასოცირებული პროფესორი ბატონი ზურაბ წკრიალაშვილი და სტუდენტები გვანცა მაისურაძე და ანა თანდილაშვილი. დილამშვიდობის მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ამით ფინური დაგახვედრეთ. ხო, რაღაც ფანტასტიკური. აკლიმატიზაცია. განწყობა გაგრძელებული იყო. რაც შეეხება, მოდით ვისაუბროთ ამ მნიშვნელოვანი კონფერენციის შესახებ. ბატონ ზურაბ, თავდაპირველად რა თქმა უნდა თქვენგან დავიწყებთ საუბარს. როგორ მოხდა ამ კონფერენციაში ჩართვა, მე რამდენად იღებს გალობის უნივერსიტეტი მონაწილეობას და შემდგომ უკვე ვისაუბროთ იმ თემებზე, რა თემებითაც წარსდგით. დიახ, ბატონო, მადლობას მოახსენებთ მოწვევისთვის. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ გალობის უნივერსიტეტი მათ შემდეგ, რაც შარშან ჩვენ გავიარეთ ავტორიზაცია და მივიღეთ პროგრამებზე აკრედიტაცია, მას შემდეგ, მანამდეც, მაგრამ ეხლა უფრო წელს
გავაყრმავეთ ასე საერთაშორისო მიმართულებით ჩვენი მუშაობა სხვადასხვა უნივერსიტეტებთან და ერთ-ერთი არის ეს აღმოსავლეთ ფინეთის უნივერსიტეტი, რომელიც პროფილის და სწავლების პროგრამების მიმართულებით ძალიან თანხვედრასია ჩვენი უნივერსიტეტთან. ამიტომ გადაწყვეტილი გვაქვს და მოლაპარაკებები მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით, რომ შედგეს ეს ერთობლივი Erasmus+-ის გასვლის პროგრამები, სადაც სამომავლოდ შესაძლებელი იქნება სტუდენტების გასვლის პროგრამებში მონაწილეობა. აქედან გამომდინარე, ეს იყო გარკვეული პირველი გადადმული ნაბიჯი ჩვენი მხრიდან, რომ ამ კონფერენციაზე, რომელიც ყოველ 2 წელიწადში იმართება, ჩვენ მიგვიღა მონაწილეობა. ჩვენ გავაგზავნეთ შესაბამისი საკითხები, თემები და მოხდა ჩვენი მიწვევაჩები და სტუდენტების. რაც შეეხება თავად თემებს, როგორ შეარჩიეთ, თქვათ, რა უფრო დიახ, ეს თემები მორგებული იყო იმ საკითხებთან და იმ პროგრამასთან, თვითონ რაც კონფერენციას ჰქონდა შემოთავაზებული. მართლისობა, ასე ერქვა ამ კონკრეტულ კონფერენციას, წლევანდელ კონფერენციას და ჩვენ შესაბამისი თემები მოვამზადეთ. ეს იყო პირველი ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ჩვენი უნივერსიტეტის ასეთი ფართომასშტაბიანი და ესეთი მანამდე კი იყო ესეთ დისტანციური მიმოწერები, მაგრამ ეს იყო უკვე პირადი შეხვედრა და დაიგეგმა ალბათ შემდგომში. დაიგეგმა, რა თქმა უნდა, შემდეგი უკვე რა მოხდება, ჩვენ შემოდგომაზე უკვე ვგეგმავთ, რომ 2 სტუდენტი ალბათ გავაგზავნოთ ესეთი საწყისი ნახევრად ოფიციალური გასვლითი პროგრამით. შემდეგ ალბათ მათგანაც მივიღებთ სტუდენტებს და დაიწყება კი ბატონო. კითხო სტუდენტებს პირველ რიგში სანამ უშუალოდ აი ფინეთში გამართულ კონფერენციაზე ამ თქვენს მოგზაურობაზე კითხავთ, მინდა თქვენგან მოვისმენოთ. რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად ნაყოფიერია, რამდენად საჭიროა თქვენთვის, როცა უნივერსიტეტი ესე ზრუნავს, აი გასულ პროგრამებზე, ამ საერთაშორისო პროცესში ჩართულობაზე და რას გმატებთ ეს თქვენ და შემდგომ ასევე მოგვიყევით აი მოგზაურობაზე დავიწყოთ თქვენით. პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა აღვნიშნო, რომ ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ უნივერსიტეტი ძალიან ზრუნავს თითოეულ სტუდენტზე, იმის მიხედვით რა შესაძლებლობები გაქვს გაძლევს საშუალებას, რომ მაქსიმალურად გამოიყენო, შენი თავი წარადგინო და ჩვენც მოგვეცა ეს საშუალება, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადავუხადო უნივერსიტეტს, რომ ყველანაირად შეგვიწყო ხელი, რომ წავსულიყავით და მივიღეთ ძალიან დიდი გამოცდილება. პირველ რიგში რა თქმა უნდა, ვნახეთ ქვეყანა, გავიცანეთ იქაური კულტურა. შევიძინეთ ახალი მეგობრები, დიდი გამოცდილება და საკუთარი თავის რწმენა უფრო მეტის, რომ უფრო მეტი შეგვიძლია. და თქვენთვის რა იყო საინტერესო აი ამ მოგზაურობაში და ჩემთვის საინტერესო იყო თვითონ თემები, რაც მომხსენებლებმა წარადგინეს. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ძალიან ბევრი ტრადიცია გვაქვს, რომელიც უნდა ვაჩვენოთ სხვა ქვეყნების წარმომადგენლებს. ჩვენ შევარჩიეთ საშობაო რიტუალები და ალილოს ტრადიცია საქართველოში. ნიმუშებით წარმოუდგენთ? როგორ? ნიმუშებით წარმოუდგენთ. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩვენი სიმღერა, ქართული ტრადიციული სიმღერა ისეთი არის, რომ აუცილებლად უნდა ნახოს ყველამ. ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ჩვენმა სიმღერამაც, ჩვენმა თემამაც და განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია ჩვენმა სამოსმა, რომელიც იყო ტრადიციული და ამ კუთხითაც გავამახვილეთ ყურადღება, რა თქმა უნდა. მადლობა მინდა მოვუხადო გალობის უნივერსიტეტს, იმიტომ რომ ასეთი შესაძლებლობა მოგცა და ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც საერთაშორისო კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა და ვიმედოვნებ, რომ გაგრძელდება და ყოველ წელს აქტიურად შევუერთდებით ამ პროცესს. კარგი ნამტკი თქვენ რომ მაქსიმალურად უნდა წარმოვაჩინოთ რამდენიმე დღის წინ ფილარმონიაში ქართული ხმების კონცერტი ფესტივალი და ბატონი თემურ ქეფხიშვილის ესეთი გახსენება იყო და გამოსცენ ადრეს მოსვენილი ქონდა გენიალურ ამბეს ამბობს ხო ეს საუკუნის ხმა რომ ქართულს უნდა ეწეროს სახელი გვარი და რომელ ხმას ვღერის ყველას უნდა ეწეროს რომ ყველა უნდა ვღეროდეს მართლა ფანტასტიკურია იმიტომ რომ და ესეთ რამეს ამბობს რომ თუ ვინმეს რამეთ ჯობი ვართ ეს არის ჩვენი უნიკალური მართლა სიმღერა და ამ კუთხით რა თქმა უნდა ყველა ესეთი აქტივობა მნიშვნელოვანია და გალობის უნივერსიტეტი ძალიან ბევრს მუშაობს ამაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია მქონდა ბედნიერება მეც გახდით რამდენჯერმე ამ საერთაშორისო პროექტებში და ზურა მოდი აი კიდევ ერთხელ გამომხულოთ ყურადღება იმას ესეც ერთ-ერთი ეს რაც ჩვენ კონფერენციაზე საუბრობთ ამის გამომდინარე რაც ახლა მინდა კითხოთ ის საშუალებები, შესაძლებლობები, რასაც თქვენს თავაზობ სტუდენტებს, გარდა იმ მაღალი დონის სწავლებისა და პროფესიონალებისა, თქვენი დაწყებული სხვებით, ყველა საშუალებას თავის სტუდენტებს საუბრობთ ალბათ, რითაც მათ ეძლევათ მაქსიმალურად მათი უნარების განვითარების შესაძლებლობა, ასპარეზი. რა თქმა უნდა. კი ბატონო, იმ სასწავლო პროცესს
პროცესის გარდა, რაც უნივერსიტეტში მიმდინარეობს და ის სავალდებულო საგნები, რაც უშუალოდ დაკავშირებულია ჩვენ მიმართულებათან, ქართულ ტრადიციულ მრავალხმიანობასთან, საეკლესიო და ხალხურ სიმღერასთან, ასევე როგორც მოგახსენეთ, ჩვენი უნივერსიტეტი ფართოდ მუშაობს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, რა თქმა უნდა, ჩვენ ადრეც ჰქონდა ეს გასვლითი, მაგრამ აი ახლა უკვე იწყება ეს ოფიციალურ დონეზე Erasmus+-ის პროექტის ამოქმედება, როგორც თქვით და ის რომ აი ეს ჩვენი კულტურა ჯერ პირველ რიგში რომ ჩვენმა სტუდენტებმა იცოდნენ რა ხდება სხვაგან, რა ხდება სხვა საეკლესიო მუსიკებში, მუსიკის მიმართულებით, არა მხოლოდ მართლმადიდებლურია მათ შორის, ზოგადად ქრისტიანულ მუსიკაში და აქედან გამომდინარე და ამასთან ერთად რომ სხვა უნივერსიტეტებიც დავაინტერესოთ ქართული ტრადიციული პოლიფონიით. ჩვენ კი ხვდებით და ვიცით რომ დღეს ძალიან ფართო ევროპაშიც, ამერიკაშიც ბევრგან ძალიან პოპულარულია უკვე ქართული ტრადიციული მუსიკა, მაგრამ ამ სამეცნიერო მიმართულებით აი უნივერსიტეტებში ჯერ კიდევ არ არის ისე ბოლომდე ფეხმოკიდებული და ზოგიერთი სხვა კულტურის ეს მართლმადიდებლური მიმართულებით ცოტათი უფრო გჯობნიან პოპულარობის თვალსაზრისით. ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ მიმართულებითაც გავძლიერდეთ. არა მხოლოდ ჩვენთან გასაგებია უკვე ყველამ ვიცით რაც არის როგორც არის უნივერსიტეტი არსებობს და საერთაშორისო მიმართულებითაც ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი სტუდენტებისათვის რომ პირველ რიგში მოვიზიდოთ ისინი და შევთავაზოთ მაქსიმალური მართლაც იმ მიმართულებით რასაც შეიძლება მისცეს ტრადიციული მუსიკასთან ურთიერთობა. ასე მნიშვნელოვანია ის რომ შიდა დაფინანსება აქვს გალობის უნივერსიტეტს, რაც ხელს უწყობს რა თქმა უნდა რომ საერთაშორისო ასპარეზზე ასე ვთქვათ. ასაკურველია კი ბატონო ეს უნდა აღნიშნოთ რომ ეს ხარჯები თავიდან ბოლომდე გაღებული იქნა უნივერსიტეტის მიერ. და ეს არის ძალიან დიდი ხელშეწყობა და შესაძლებლობა და ეს კიდევ ერთხელ კარს უხსნის ყველა სტუდენტს და აბიტურიენტს სამომავლოდაც და ასევე არა მხოლოდ მათ, არამედ პროფესიულ მასწავლებლებსაც რომ მეტად იმუშაონ ამ თვალსაზრისით და გაძლიერონ ეს მიმართულება, რა თქმა უნდა. თქვენთვის პირველი იყო ესეთი უნივერსიტეტიდან მოგზაურობა, გაცვლითი სხვა კულტურასთან შეხება, სხვა კოლეგებთან თქვენ ერთ დაინტერესებულ, შეიძლება სხვა ქვეყნის, მათ შორის არა მართლმადიდებლურის, მაგრამ მუსიკასთან დაინტერესების პირველი იყო თუ არა და ამაზეც მითხარით ურთიერთობები, რომელიც დამყარდა იქ. ჩემთვის პირველი იყო სხვა დროს ყოფილვარ უბრალოდ ვიყავი ანსამბლიდან წასული, მაგრამ როგორც ესეთი რომ უნივერსიტეტიდან ეს სწავლის პროცესში პირველი იყო და უნდა ვთქვა რომ აი ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. ფაქტობრივად აი ძალიან ბევრი რამე შეცვალა მიმართულებების სხვაგვარად დამანახა და ძალიან დიდი შესაძლებლობების არეალი გავხსნა. აი განვითარების კუთხით კიდე მინდა ამაზე გავამახვილოთ ყურადღება ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით ვისაუბრეთ, რაც ახლა შეგვეძლო, თუმცა პერიოდულად ჩვენ თუმცა ხოლმე ეთერს და ზურამაც აღნიშნა და აი ესეთი თუნდაც ერთი რიგითი გასვლა, ხო, რიგით გულისხმობ ერთი კონფერენციაზე მონაწილეობა, რა საშუალებას ეძლევას განვითარების კუთხით, გარდა იმ სწავლის პროცესზე, რაც აქ ვიცი, რომ ძალიან მაღალ დონეზე მიმდინარეობს ჩვენი ქვეყნის უმაღლესი პროფესიონალების მიერ. ერთია ჩემი აზრით, რას ვსწავლობთ და რას ვუზიარებთ თუნდაც ქართველს და მით უმეტეს უცხოელს. პასუხისმგებლობა იზრდება თუ არა? რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა იზრდება. პირველი იყო ჩემთვის ეს გამოცდილება. ნერვიულობდით კიდეც, მაგრამ ისეთი გარემო შეიქმნა იქ ყოფნის დროს, რომ ეს დაძაბულობა, ნერვიულობა მოგვეხსნა მე და გვენცას და მაქსიმალური დავდეთ მართლა საკუთარი თავების და ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია, როგორც გითხარით და შემდეგ უკვე კონფერენცია რო დავასრულებთ, სხვადასხვა კითხვას გვისვამდნენ ზოგადად ჩვენი ქვეყნის შესახებ, გითხრეს რომ სხვადასხვა კუთხეში უმოგზაურიათ მათ და ანუ იცოდნენ ჩვენი კულტურაზე. კი, რა თქმა უნდა და სხვათა შორის კი ძალიან ბევრი იცოდნენ საქართველოზე და რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი სიყვარულით გისმენდნენ კიდევაც და ალბათ გაუჩნდათ კიდევ უფრო მეტი სურვილი იმის რომ ჩამოსულიყო. ჯერა თქვენი მოხსენების, თქვენი სამოსის და თქვენი წარმოდგენილი ნიმუშების მე უფრო დაინტერესდებიან ჩვენი კულტურა. კი, რა თქმა უნდა, ბევრი მათგანი როგორც აღნიშნეს გოგონებმა, იყვნენ ნამყოფები უკვე საქართველოში უმოგზაურიათ, ქონიათ შეხება, მაგრამ ეხლა ამის მერე კიდევ უფრო მეტი ინტერესი და უკვე საომავლოდ დაიგებმა რაღაცეზე. მადლობას გიხდით მოგზაურობისთვის, წარმატებას გისურვებთ, ვიცით რომ ბევრი პროექტია, შიდა თუ საერთაშორისო ასპარეზზე, ზადვართ ყოველთვის ჩვენი ეთერი ღიაა და გელოდებით და წარმატებას გისურვებთ მოგზაურობისათვის.
შევახსენოთ ჩვენი სტუმრები. შეგახსენებთ სიამოვნებით გალვის უნივერსიტეტის დეკანი ასოცირებული პროფესორი ბატონი ზურაბ წკრიალაშვილი და სტუდენტები გვანცა მაისურაძე და ანა თადილაშვილი. სოფიო კუჭევა და კახა მიქეიშვილი ყავით ჩვენ არც დეკანები არც პროფესორები მაგრამ გულით ვიმუშავეთ და მადლობა რომ ვიყურეთ და გვისმენთ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.